ესეკი გამოიყენეს გაზი პარლამენტი და ხალხი უკამრონდება მაგრამ ჩვენ ძირა დაუახლდება ბოლო წერტილი სანამდეა გაზი მოსული სამო ასე წავიდეთ ასე წავიდეთ ხო ხალხი მოკლედ აქცია მრავალ ათიათასიან ასე ვთქვა აქცია დაარბიეს გამოიყენეს წრებსადენის გაზი გამოიყენეს წყლის ჭავლი როგორც გუშინ აქცია დაარბიეს თუმცა ხალხი მდგომადაა კი მოდის მაგრამ არ აპირებს დასვლას ეს მიჩე ძახილები Was ist hier, Jürgen? Alles fest? Es ist ახლეს ლურის დასასრული ამანდა გამოიწვიოს აი მართლაც იცი რა არის აი ხუმრობა იქით იყოს მაგრამ წარმოიდგინე ამდენად მშვიდობიანი აქციები საქართველოს დიდი ხანი არ ყოფილა მართლა მშვიდობიანი ამას რო არბევ ამას რო უკეთ პროვოცირებას რათა ხვალ მეტი ხალხი მოვიდეს სიბრიყვე აი მართლა სიბრიყვეა ხელისუფლების მხრიდან ჯონი შენს ჩემთან ერთად იყავი დღეს ხელი დღეა აქციაზე და ნახე რომ ახალგაზრდების მეტი არავინ არ დგას იქ. ო. ახალგაზრდა ძალა აქვს, კაცო, ძალა აქვს. გაირბეს, გამოირბეს მაინც. ახალგაზრდა. ახალგაზრდას, ახალგაზრდას არ უნდა უბრალოდ ესეთი რაღაც არ უნდა გაუკეთო. გამოიწვიო, ანუ, როდესაც ახალგაზრდას იწვევ ეს ბრძოლაში, ხო? ერთი ერთზე ბრძოლაში. მოგებული ყოველთვის ახალგაზრდა დარჩება, იმიტომ რომ ენერგია იმხელა აქვს ახალგაზრდებს, რომ მას ვერ მოერევი, არ დაიშლება ეს, არ დანებდება. და ზოგადად ფაქტობრივად მშვიდობიანი აქცია, შეიძლება მშვიდობიანმა აქცია, არაფერი რო არკეთ ისე უხმად რო იყო, შეიძლება ხვალდაზე გამოვიდეს, გული აუცილებლად გამოვიდეს კაცი, მაგრამ როცა შე ტექტიკურად ფაქტურად აპროვოცირებ რომ ხვალ მეტი მოვიდეს, მართლა მეტი მოვა. ასე გამოდის, რომ რეალურად ხვალ ზედმეტად მეტი მოვა უფრო. ეს ხელისუფლების ძალიან დიდი ნაკლია. არის ის რა. ეს კანონი ისეთი რამა ხალხი არ გაჩერდება. ამას არ შეეგუება. ახალგაზრდები მიგმეტეს არ შეეგუებიან. არ შეეგუებიან იმის გამო, რომ კი ვიტრომ დროებით ტოვებენ ადგილს. მაგრამ უკაბრუნდები არ ჩერდებიან მაინც. ნამდვილად. რატო უშვებს სამხედრო სიბრიყვეს ხელისუფლება ვერ გაუძლებს? ვიტრო კოლექტიური ყველასულები არიან. ძალით რამდენი ხანი უნდა დაიმორჩილო რა ეს ქვეყანა ეს ხალხი რამდენი ხანი? ანუ კაცმა ისეთი სახელი გაიკეთა ყველასულმა რომ უკვე საგინებელი სახელია. ყველასული აგვი არავინ არა ფაქტიურად ყველასული არის. ხო ანუ კოლექტიური უზრუ წარჩი წარჩი. ხო ანუ მაგის თქვა მინდა რომ კოლექტიური ყველასულები გამოიშენა. კედა ხალხი ახ არის რა მაინც
ახალგაზრდები ძირითადად აი მშვიდობიანი ახალი ერთ რომელიმე შედავ გამე იარაღით ხელში ამეთი შეიარაღებს შედავ აი უბრალოდ აი ძალიან მშვიდობიანა დროშებით შეიარაღებულები და ფაქტობრივად ვით რა ქვია ტელეფონებით მეტი ხალხს ახალგაზრდას მეტი არაფერი არ ძალა ენერგია ხელში რა შუება ხელისუფლება ზუსტად ამ მშვიდობიან ხალხს რო არბეო რა თქმა უნდა ეს არ გაპატრიფს ახალგაზრდა რა მართლა არ გაპატრიფს ახალგაზრდები გამოსულები არიან იმის გამო ახალგაზრდაზე ვიდეო არ არის რამე და არა ჯერ არა მარა შენი იმის შენი იმის ფაქტობრივად დიდი ხანი ამას ესე ხო შენი მეგობრის ვიდეო არ არის არა არა იმანიცის ხო გამშილებულია კი ხალხი უკამბრუნდება ხედავთ ხო? ახალგაზრდები უკამბრუნდება. მიღებულები არიან რომელს კანონი არ მიიღოს სახელმწიფო იმის გამო რომ აი ზუსტად ის დაფინანსებები რომელიც მოდის დასავლეთიდან ამით სწავლობენ ახალგაზრდები მიდიან საზღვარგარეთ. ყოველ შემთხვევაში ესენი შეურაცხყოფლებს ზობენ თავს. ხო ანუ თარსი ახალგაზრდა გამოვიდა მშვიდობიანად გამოვიდა გარეთ და თქვა რომ ეს არ მიდა ამისთვის არ გახელისუფლება წავის გაუშვა რა ქვია აა სტრემსადენი გაზი გაუშვა წყლის ჭავლი ჩვენც საქართველოს ევროპაში შესვლისთვის აი ეს ხალხი უამრავი ხალხი სწორედ მაგიტო არის გამოსული ქუჩაში რომ შიდობიანად აპროტესტებს და აი ესე უპირისპირდებიან ადამიანებს კიდე პროტესტის მიუხედავად ხელისუფლება ყველანაირ ძალას იყენებს იმისათვის რომ მოქალაქეები დაშავს ამის ფონზე რამდენად რეალური გეჩვენება ის რომ საქართველოს ხელისუფლებამ ეს კანონი გაიცვლას რა ყოველი ჩვენ გამჭირდება მედგარი ბრძოლა არაერთი დღე და ორი დღე არონსაც გაიწვევენ და კიდე ბევრ ამას გააკეთებს რუსულ ინტერესებს არასდროს არ დაუშვებს ამ პროგრამაში ეს არის ცალსახა რა აქედან გამომდინარე მშვიდად და წნარად მიყვეთ მშვიდობიანი პროტესტი ისაა ეს არის ჩვენი ამოცანა ნუ წამოვეგებ პროვოკაციებზე რასაც გვიგებთ მიკროფონი მოიპარეს რომ ხალხთან კონტაქტი არ ყოფილიყო გენერატორი მოიპარეს იმისთვის რომ ხალხთან კონტაქტი არ ყოფილიყო ყველაფერი ანუ იქცევია შეეულებრივი შარლატანებივი და პროვოკაციულად იმისთვის რომ ხალხი გაამწარონ და გააღიზიან. კიდე ერთხელ ცალსახად ვამბობ. შეიძლება და წნარად მიყვეთ, მაგრამ თავარია რომ გაიწვიეთ კანონი, რომ დამშვიდეს ეს ხალხი დღეს. მადლობა. არავის არ დაგიჭირდო. ახლა უკვე ჩვენ ვიმყოფებით ფაქტობრივად მოწამული ზონაში, სადაც უკვე გაშვებულია ცრემსადენი გაზი. უკვე ჩვენ გძნობთ ამას, რა თქმა უნდა, პირბადეთი ვარ მე თვითონ, მაგრამ უკვე ის ზონაა, სადაც უკვე ფაქტობრივად ეს გაზი სუფებს რა. და აქედან გამომდინარე, ხალხი მაინც ხედავთ უკვე თვალები მეწვის. ხალხი სიგნალში ვერ შევდივარ. ხალხი მაინც ერთმანეთს ეხმარებიან, ხედავთ? ხა ვიხარ ბიჭებო? აა მოხალისეები ძალიან კარგი, ოჩა. ეხმარებიან, ასე ვთქვათ, აქციის მონაწილეებს. აუ, თვალები მეტრის უკვე არ ვიცი იქით რამდენს გავძლებ, რამდენს უძლებ, მაგრამ ხედავთ იქით უკვე პარლამენტის წინ მობილიზებულია ტექნიკა, სპეცტექნიკა. რობოკოპებითა აგერ ისრია, სპეციალურად ისრია, რომ აქ ჩვენ მოუკვეთ ის გაზის არეალში, ასე ვთქვათ, რომელიც მოხმედებს თვალებზე და მოხმედებს ყელზე. დაშვებს ან აჰ, ჩემ უკვე მეწვის თვალები რა. მიხარეს. ო. დამახსენდა ხრველი სიყვარული. აბა. მოგწონს დღევანდელი დღეს ზოგადად. კარგი ის არის, რომ დადრგუნული არ არის რა ხალხი. ასე რომ გააკეთონ. ხო ხედავ, მაინც ჩერდებიან, არავინ არ იშლება.
ხო ყველა საფს ეგეთი განსტა რომ მაინც გამარჯვებული განსტა არის ხო და ეს ხელისუფლების დღევანდელი მოქმედება უკუშად ეგ სხვა მოიტას მაგათვის აი დღეს რო იყო ამაზე მეტი ხوار გამოვა სისტი არის ხო ხო რაც გამეტარა ფაქტი არის პრობლემას ვერ აგვარებენ გუშინდელის მერე 4 მეტი ხალხს გამოვიდა ხო კი გამარჯვებული მეტი 4 მეტი გამოვა კი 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 პირიქით აი მშვიდობიანი ახალგაზრდობა ძირითადად რო ყოფილიყო შეიძლება ხვალდა ზეგ მობილიზებული გაჩერებული მაგრამ ამათი მოქმედება კიდე პროვოცირებას უკეთებს ხვალ ზეგი მაგრამ მოქმედი მოვიდეს უნდა მოვიმარაგოთ აირწინაღები მოვიმარაგოთ უკვე ბევრი ჯგუფი დავინახეთ ის ორგანიზებული და ემატება რა აგერ კიდევ ის მოხალისეები არიან ეხმარებიან ეს უკვე ის ორგანიზება ხდება და უფრო და უფრო ახცენა ხა მოუსწრებელია კი მართალია მართალია კი დღეს დავსწავლოთ კი კი მართალია და ასე რომ შედეგი აუცილებლად დადგება სხვა გზა არ არის რა, მართლა არ არის სხვა გზა. ხედავთ, არ ვიცი ახლა რამდენს გავძლებ იქ რომ მივიდე ახლოს, თვალები უკვე მეწვის. არ ვიცი, შევეცდები მაქსიმალურად. შევახციო იქამდე სანამდე გავძლებ. ნახოთ აბა. ასეთი პროგრამა, ერასტოს კლასის, კლასის პროგრამა, როდესაც ახალგაზრდები ეს მოხალისეები არიან რომელიც ეხმარებიან. ისე თქვა დაზარალებულებს. ხედავ სადგანან ხო, რას მოდი? აა, არაფერს. არსებობს ასეთი პროგრამა, რომელიც არის ერასმუს კლასის პროგრამა, როდესაც ახალგაზრდებს აფინანსებს დასავლეთი იმისთვის, რომ წაიყვანოს თავისთან და ასწავლოს. შემდეგ ის, ჰა? ხო, აქ უკვე სულ თან, კი. საქართველო! შე ბახანა წახოლენა, ახლა გულახანი მოკდობსკი